საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2701 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 219,110 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპირისპირო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 29,000 ლარს გადააჭარბა და ეს ოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2701. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. ვნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 6. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გზაშია და მეორე ბურთი არის ოთხიანი. 6 და 4. ორი ბურთი უკვე ცნობილია და აქ მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის აღწვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპოზიციო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა, ეს არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 34. გადავიმეორებ. 6, 4, 18 და 34. მეხუთე ბურთის ჯერია, მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 6, შემდეგ 4, 18, 34 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2701 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 554-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 144 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.